საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით სახალხო განხილვები გრძელდება ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართულ შეხვედრაზე შერეული საარჩევნო სისტემიდან პროპორციულზე გადასვლაზე იმსჯელეს. დისკუსიას აჭარის მთავრობის წევრები, ოპოზიციისა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები დაესწრნენ. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. პროექტი 2020 წლის არჩევნების პროპორციული წესით ჩატარებას გულისხმობს. Ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ცვლილებები იქნას მიყვანილი ბოლომდე და მომდევნო არჩევნები პროპორციული სისტემით ჩატარდეს, რაც მოგცემ საშუალებას მივიღოთ მრავალპარტიული უმაღლესი საბჭო, ის რომ იყოს დისკუსიები, დებატები და მიღებული იქნას ობიექტური გადაწყვეტილებები, რომელიც რა თქმა უნდა დადებითად აისახება ჩვენს მოსახლეობას და რა თქმა უნდა ჩვენ არ უნდა მივიღოთ ერთპარტიული უმაღლესი საბჭო და ისე რომ ერთ პარტიას ჰქონდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, რაც რა თქმა უნდა ყველა ხელისუფლების შესწორების დაშვების საშუალებას აძლევს. კარგია რომ აჭარას აზერბაიჯანის რესპუბლიკას გადადის პროპორციულ სისტემაზე. პრინციპში უმრავლესობაში ერთადერთი ვიყავი, ვინც თავის დროზეც ვიზახოდი, რომ კარგია პროპორციული სისტემა. ვოტანით რა, უბრალოდ უფრო სამართლიანად მიმაჩნია, დემოკრატიული ისიც კი იყო შერეულიც, მაგრამ ეს უფრო სამართლიანია. სამართლიანია ხმების განაწილების მიხედვით, იმიტომ რომ დეპუტატების წარმომადგენლობა მეტნაკლებად უფრო სამართლიანად განაწილებული იქნება წარმოდგენილი უმაღლეს საბჭოში.